Absolute cinema. შეიძლება. რა კარტია? მე არ ვიტყვი, შენ მითხრა რა კარტია? დამა გული. დამა გული. კაი, ეხა მინდა რომ ესე დაიჭირო ეს დამა გული, რომ ვერავინ ხედავდეს რა. ოღონდ აფოკუსს საჭიროა მარტო გული რო თქვა. კაი, დამა ვალეტი კაროლი არ აქვს მნიშვნელობა. გული. ეხა ის თუ გულია, ეს რა კარტი გამოვა? აგურია. აგური, ხო? ეხლა ჩემი მიზანია აგურს და გულს ისე სწრაფად გავუცვალო ადგილები, რომ საერთოდ ვერავინ დაინახოს რა. შეამოწმე, შენ ხო გული გიჭირავს? ეგ არის, ხო? კაი, ეხლა ჯერ ნელა გაჩვენებ მოძრაობას, კაი? ესე რო დავდებ აგურს, მე წამოვიღებ გულს რა, ეხლა ძალიან კარგად მოვუჭირე 1, 2, მოვუჭირე კარგად და 3. ეხლა არ ნახო და მითხარი, კარტი გაიცვალა თუ არა? არ ნახო, ისე მითხარი რა. ბიჭო, არ მგონია, ამ გამო ბიჭო, ძალიან მყარად მიჭირავს. კაი, მაშინ ზემოთ რომელია, გული თუ აგური? ბიჭო, ყველა ვარიანტში აგური უნდა იყოს ზემოთ. ხუთამდე შეგიძლია რიცხვი მითხრა. 3. ეხლა ხო აგური უნდა იყოს ყველა. რას გაკეთებ? 3. მატერიალი ორივე. ბიჭო, ჩემი რანაირად აკეთებ ბიჭო ამას? ბიჭო, ყველაფერი გავიგე, მაგრამ ანუ აი როგორ მქონდა იცი, აი იმენა ესე მეჭირა რა, რომ აი რა ხდება? სულ სიტყვის თუ კაცრ. ტელეფონი რომ მათხოვ შეგიძლია? ე როგორ არა. და თუ იცი სად შეგიძლია ნახო, ყველაზე ხშირად დასერჩვადი ადამიანები ქვეყნები Google-ში. ბიჭო, არ ვიცი, არ ვიცი. Safari რო გახსნა და მე განახებ. ეს საიტია Google Stats-ი. სადაც შეგიძლია ნახო ყველაზე ხშირად დასერჩვადი, ვინ ისერჩება ან რა ისერჩება. აი. აჰა, всё. რაღაც საიტი ამ Google Stats-ი რა. კი, всё. და სტატისტიკას აჩვენებს, აქ არის კატეგორიები რა. მოდი ეხლა ავიღოთ household-ი, სადაც სახლში რაც შეიძლება ქონდეს ნებისმიერი რაღაც random ნივთი ვარდება რა. და მე როგორც ვიცი, მგონი 100-მდე სხვადასხვა ნივთს აგდებს. 100-მდე. ზოგადად, და ხო, სია 100 სხვადასხვა ნივთის რა, უბრალოდ 100-მდე შეგიძლია ნებისმიერი რიცხვი რომ მითხრა. 77. 77 კი, ზუსტად. შვიდიანად ვტრიალებ მე. კაი, ეხლა მოდი მე არ მინდა რა, შენ მინდა რომ ასქროლო. კაი, ხო, მოდი. ასქროლე და სიამდე რო ჩავიდეთ და ვნახოთ, აი ყველა განსხვავებული როა თან და ხო, სხვადასხვები არის, კი ბატონო. სხვადასხვა და 77 და ვნახოთ რა არის. ნებისმიერი ხო შეგეძლო გეთქვა რა ვიცი. კი ბატონო. 78 და ვნახოთ. 67 რო იყოს. ეხლა რო ხედავ ეგრე, ხო, ეს 77 77, კი. და ამოვიდა ბალონი, მე ისა ბურთები, ბუშტები, ბუშტი. და 78-იან სხვა რო გეთქვა, სხვა იქნებოდა, ხო, რა თქმა უნდა. ხო, რა თქმა უნდა. და შენი ტელეფონია, რა ვიცი, რამე. ხო, რა ვიცი. ის დავდე, აქ გახსოვს? კი, რაღაცა უნდა იდოს ეს და აქ შინით უნდა იდოს რაღაცა. მე არ მინდა რომ შევეხო რა. ანუ შენ ამ ბუშტი აირჩიე, ხო შენ? ხო, ბუშტი ავირჩიე, კი. ნახე აბა შინით რა დის. მსუბუქია ხალხო უკვე. ეს რო გავითვალისწინოთ, ეგ არის. და ეხლა მე რო 67 ამეღო. ეხლა სტაფილო იდებოდა, აა, იმიტომ ქეროთი ეწერა. კაი, ბაზარი არა, მოდი ვნახოთ. მაინც იქნება და რა ვიცი. ხალხი რა. ჩემპიონთა ლიგის ბურთია და მჩუქნით. ფერი მომწონს. ჩვენ ფერებში. ამას დავიტოვებთ ხო იმათ სუვენირად ხო შეიძლება? თუ ძალიან არა, არა, მართლა დაიტოვე. ბაზარი არა. დაიტოვე. ანუ შენ 6 წელი ამას აკეთებ, 10 წლის იყავი რო დაიწყე. არა. Absolute cinema. საღო იმედი. მადლობა. ჯიგარი ხარ.